თავისი თანხმობა, თავისი სურვილი არსებული სისტემის შეცვლაზე. Akena გამომდინარე, ყველა კანონიერი გზა, რომელიც მიგვიყვანს ჩვენ არსებული სისტემის შეცვლამდე, ჩვენს მიერ იქნება გამოყენებული. Tu șezi la Pseudo-opoziției, în care, pro, mergea, ați un arsenal, un fel de suflet, un arsenal, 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 un arsenal
არიან. ერთი და იქნება მეორე, მაგრამ იქნება ყველა ჩვენი მსახური. იმიტომ რომ ჩვენ მათ გადაუყარეთ ეს კროშები, რომელთაც ისინი ჩვენ ვიღილეთ, ამ უცხოსთვის დავა ვერ მოუკეთ და ახლა ასე ვთქვათ, ამ ქვეყანაში უნდა გამოსწორონ ანგარიში აი ამ ქართველ ერს, რომელიც ართმობს, აი ართმობს თავის ქონებას, ართმობს თავის სისხლიდან და ოფლით, ნებით ართმობს. Tu ახლობს ნებით მაშინ აი სააკაშვილის მსგავსი ტერორისტების, პოლიტიკური ტერორისტების ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ავანსებზე შემოშვების გზით. Mă reșeam, ასე ვთქვათ, ზოგიერთი მილიარდერი, რომლებაც ჩათვალეს რომ დაიყიდონ მათი ქონება ეს ქვეყანა, ასე ვთქვათ, მარკო თავიანთ ჭკუაზე როგორც გაუხარდებათ, ხოლო გაიყვანეს ზოგიერთი ქართველი ერისთება, არამედ ის დავალებები, რომლებიც მისცეს, რათა მოეყვანა ხელისუფლება და აშოვინეს ფული, იმიტომ რომ ეს ფული არ დაკარგულა ხელისუფლებაში, მოვიდნენ მათი დენის აღსასრულება და ქართველი ერისთების აღსასრულება, რა თქმა უნდა ესე არ დაკარგულა, რომ ნებით ამ ხელისუფლებას და რადგანაც არ დათმობენ ამ ხელისუფლებას, მაშინ შესაბამისად ქართველი ერი იზოლებული გახდება, იზოლებული გახდება, რათა ჩაანაცვლოს ეს, ასე ვთქვა, გაყიდული. არსებობდა ქვეყნის მოვალეობა, თულად განწყობილი ელემენტები იყო პერიოდი, როდესაც საფრანგეთის სახელმწიფო, ინგლისის სახელმწიფო სტატუსს წევრებს უთითებდა პენსიებს. შეიძლება წარმოვიდგინოთ, როგორ შეიძლება ერთმა სახელმწიფოს, ასე სახელმწიფო მეორე სახელმწიფოს მართველებს უფასო პენსიები, ვისაც უნდა დაუთმოთ, ხომ წარმოვიდგინოთ რა, უხდიდა სამშობლოს და ქვეყნის გაყიდვის ანაცვლოდ. აი სწორედ იგივე სიტუაციაა დღეს, იქ იცილებენ ასე ვთქვათ, თქოს, ეს ასე არის მოგონა, სწორედ იმიტომ რომ ქართველებს არ გამოეხატა თავისი, ასე ვთქვათ, თავის მიერ გამოხატული ნება არაკესურებინა, სწორედ იმიტომ რომ ქართველი ერ ჩაეყერებინა ყველაზე უფრო საშინო მდგომარეობაში ეკონომიკურში, როდესაც დაარღვეს ეკონომიკურში ან მორალურ ზეობრივი კლიმატი შეიქმნა ესეთი ტერორისტული პირობებში, ფაქტობრივად რა ქვია, აი ეს ხელისუფლება და აი ამ ტიპის რეჟიმები მოიყვანეს, ხოლო შემდგომ ამას უნდა შეარმილებენ ხოლმე, რაც მოხდა ამ ვითარებაში, ხოლო ერთი რეჟიმიც მეორეს და მესამეც არის უკანონო, რომელიც ახორციელებს ქართველი ერის ტერორიზირებას ხან ფიზიკური და ხან ასე ვთქვათ საკანონმდებლო გზით. შეგვიძლია გითხრათ და დავაიმედოთ და დავაცნოთ ჩვენი მეგობრები, ჩვენი ასე ვთქვათ თანამგზავრები, ქართველები და არაქართველები, ფოტოშოპის დინმე მოგართვას, რომ არ დაგწამოს ბრალი, არ დაგწამოს ბრალი იმაში, რომ ჩვენ ვთქვათ, ასე ვთქვათ, რაღაცა ნაციონალისტური თუ რაღაცა ესეთი ორგანიზაცია ვარ და რაღაცა ამ საშინლებას უპირებთ, რაღაცას გაყრას, გაძევებას, უფლებების აყრას, ეკონომიკურ და პოლიტიკური არაფერი მსგავსი ამ დოკუმენტს ხელი მოაწერა ფარაფულ ქართველობა, არამედ საქართველოს საცხოვრებლა, სომხობა, რუსობა, ებრაელობა, აზერბაიჯანელებმა, ჩვენი ქვეყნის თითოეულმა მოქალაქემ, ჩვენმა ძმებმა და დედმა, რომლებსაც ჩვენ რა თქმა უნდა განვიხილავთ, როგორც ჩვენს ასე ვთქვათ მკვიდრ დებს და ძმებს, რომლებიც ცხოვრობენ ჩვენს მიწა-წყალზე, ხოლო უპირატესი უფლება და ამას მოაწერა სწორედ ამ ადამიანებმა ხელი. ამ ქვეყნის მართვა და აღმერთობის უპირატესი უფლება, რომ მისი ქონება, ძიანი, მიწა-წყალი და ასე ვთქვათ, ეს ეზოგარემო ეკუთვნოდეს ასე ვთქვათ ჩვენ ერს, სწორედ ჩვენმა არა ქართველმა დებმა და ძმებმა დაადასტურეს თავიანთი ხელმოწერები. ათასობით, ათიათასობით და ასიათასობით არა ქართველმა, არა ქართველი ეროვნებს ასე ვთქვათ წარმოადგენენ. ასე რომ ეს არის სრულიად გამართული ყველა თვალსაზრისით ასე ვთქვათ იურიდიული სამართლებრივი საკუთი, რომლის აღსასრულებლადაც უნდა შევიკრიბოთ, რათა ქვეყანაში შეიცვალოს ხელისუფლება, არა იმიტომ რომ მექანიკურად გამოწოდოს ფაშაელ ჩაენაცვლოს, არამედ ქვეყანაში უნდა შეიცვალოს არსებული საზოგადოებრივი პოლიტიკური ფორმაცია. აი ეს არის ჩვენი ძირითადი მიზანი, ჩვენს უკაცრავ მიზანს ამ პრობლემის მოწოდებისა. პატარა ჩარტა რეგიონის სახით, რასაც საუბრობთ ბატონიშვილო, მე უბრალოდ ისეთი მდგომარეობა პოლიტიკურად ესე არმოდიულ პარადოქსული, რომ მემახსენდება პატრონზე გამსახურდიას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოსვლებითაც იმ დროისთვის ფილმის უფლება გამორჩეოდა, სადაც თავის ოპონენტებს სერიოზულად აკეთებს უცხო, ხო? ისე ქვეყნის გამზე გამყიდულა და ამოშთა, რომ აი ამ დღეს გადმოსახები და ამიტომ მაშინ თუ რა ხო ზამენზე ზამენზე მეტი გამოხდა, ხო? რომ სწორედაც ამასთან ყოლია სამა, რომ ეს ბატონები მიუხედავად იმისა, დიდი პოლიტიკური შეცდომებისა, რაც მაშინელა ქართულ-ეროვნულ მოძრაობას გამიარეთ იმ კარტეხილებში, მიუხედავად ამისა, ფურმე აი ეს საუბარი
გაცერდაპირობა ასე და აგენტურას ეს ყოფილა არა ეჭვი არამედ უკვე რეალურად გაცხადებული ფაქტი რომელ ფაქტსაც მოულოდნელად ქართული ეს ხელის გამოღება უნდა და სერიოზულად დიდი ბრძოლა უნდა და ძველი დასწოდა გასწორებულა პრეზიდენტმა და ძალადობრივი ძიდამხრობა პრეზიდენტმა გამსახურდა თავის დროზე განაცხადა ხო ყველა მოხსოვრება სანამ მოხდებოდა ეს უბედურება რაც თავს დაახდა ქართველობას ასე ვთქვათ გადაკრიალების შემდგომ ფაქტობრივად, ესო დაერევა, უბანი უბანს დაერევა. მათი იდეების და ჩვენი მომავლის ასე ვთქვათ გადასარჩენა და ქართველობა ერთ არსებითად გააკეთოს არჩევანი, რაც გააკეთა კიდევ და ფიზიკურ ფაქტობრივად ასე ვთქვათ მოახდინოს ის, რაზეც იურიდიულად მანქვე ასე ვთქვათ ხელი მოაწერა. როგორც ინტუია რაციმუ იყო ჩვენი გზა არამძლარაც არ განდის ფილმესთან დაპირისპირებაზე, არამძლარაც არ განდის ფილმესთან კონფრონტაციაზე პირიქით ჩვენი მიზანია რომ აი ამ მოძრაობაში ყველა ერთად ჩავერთოთ, ყველა ერთად ვაკეთოთ ქართული საქმე. ჩვენი საქმე არა გაუსრულებლად. ყოველ შემთხვევაში დღეს ამის დრო არ არის. ყველას ერთად ჩვენი სამშობლოს გადასარჩენი, სხვათაშორის საქართველო იცის ეს მაგალითები, მაგალითისთვის თვით მარტობის დროს გამოდგება, როდესაც ერთმანეთთან სრულიად დაპირისპირებული ძალები ერთად დადგნენ და გამოვიდნენ საქართველოს გადასარჩენად. დღეს როგორც არასდროს ისეთი გაჭირვება უნდა ჩვენს სამშობლოს და სწორედ ეს დროა, რომ ყველა პერიტუ მოყვანე გავერთიანდეთ, დავდეთ ერთად და ყველამ ერთად გავაკეთოთ ის საქმე, რომელიც საქართველოს რეალურ გადარჩენამდე მიიყვანს, რეალურ გამწვინებამდე მიიყვანს, უფრო მეტსაც მოგახსენებს. ლევენი და რომელიც გამარჯვებული გახდა ევროკავშირის საპარლამენტო არჩევნებში და ისაგებოდ გარდა მიულოცოს პროცესსა წარმატებები რუსულ ჩერქოს საქმიანობაში და იქნებ შეეროთ ამასაც 2020 წლის რომ დღეს აი ამ ეტაპზე თელ სოფიოს დაუშვებ შეგვით გლობალურად ეს პრობლემა. კი ბატონო, რა თქმა უნდა ეს არ არის რაღაცა მხოლოდ ჩვენი რაღაცა ეროვნული პრობლემატიკა, თელკაცობრიობა და თელკაცობრიობა, ანუ ეროვნული სახელმწიფოები და რა თქმა უნდა, მაგო არ იქნებით, რა თქმა უნდა, მაგო არც ვარ თუ არსებობს ასე ვთქვა, პირობითაც დავაყვა წერ ჩვენო ფიზიკოს წერი, რა თქმა უნდა, რომელიც ოქტავანას გვედავება და თუ გვედავებოდა 100 წლის წინ ვიღას და 200 წლის წინ და მას ხმა და ხმა გვეომებოდით, თუ ის წერი იყო, კაცო ის ვინც გვედავება და ყიდულობს ჩვენ გაატარების სამაცო. გონიერიტეტი, გონიერიტეტი შეგვიძახა როდის საუბრობ. რა თქმა უნდა, წარმოიდგინეთ საუბრობს. აი შემოყურეთ რა სიტუაციებია, ხო? რა ხდება 50 მილიონი უკრაინაში. რა უბედურება დააყრიალეს აფრონესთან. პირდაპირ შეძლებს. დააჭარეს მართლმადიდებლებს ხოცავენ. ხოცავენ მართლმადიდებლებს. ფაქტობრივად. ხა, ძალიან შორსაა ამ თემაზე საუბარი, ხო? რა ხდება შეიძლება საუბრობს. რევოლუციების ეპიზოდები ქერაფა რევოლუციებმა მოიცვა მთელი ახლო აღმოსავლეთი, ხო? ეხლა ეს რევოლუციები გადმოვიდა უკვე ჩვენს უშუალო სიახლოვეს ამაზონში, ხო? ეგრე უკრაინაში. ძალიან სავალდებულო და ალბათ მზადდება იგივე რევოლუციები და უკვე ყველა არასასურველი რეჟიმის დასამხობად, ხო? ვიღაც ხო აღოციელებს ამ ყველაფერს. მაგრამ არის ინტერესები, ვიღაც ის ინტერესებს ეს ყველაფერი ხომ არის? ნუ სოფიო, აი რა თქმა უნდა, რაღაცა ელიტა ხო არსებობს, არა? კი ამბობენ ეს რა ქვია, რომ ვინც აი ამ თემაზე საუბრობს, ვინც ამოწევს ძირაფაზე ამ თემას, მას პოზიციები მარგინალებად მართველები, ხო? იმიტომ რომ გააუბრალო, ეს მართველები სოფიო მართლმადიდებლებს არც არსებობდნენ, ხო?
înțeles, da. Când s-a chemat să vezi, slavă, la parat, pas, a, n-a să-mi bat. Ciuca, da, ciuca și în debat. Da, asta, pas, asta, extremiste, bat, noi se nere. Rani, o extremistul, ce s-a upa și. Ce nu va da să vă tima s-o. Trez, ca s-o priobis, martuas, cam de bulba, slavos. Erti mucha, erti mucha, șaune lizalebi, problema, helting des, Teni Sofiu s-a sepăcat, Coneba, s-a sulaha la hali pasrebis, s-a putar samsa cu șeaga nebas. Tot ticorobem da zore. S-a cartul o zer terti Magdania, Ucraina e și o Magdania, nici nu doar Plastania, Rusevi s-a ținea zore, mai de lupi s-a vorbit Rostor de Alța. Rostor, Marfani de Vluba, Rostor de Alța. Și tot mi-a scadă. Sigis, da. Iar nici o interie e vorba pe comunismi, ce e în pas. E spatul de ce zis că e ca să știu evoluția. Efter cu tavar mai de o lumea, efter cu tavar mai sunt cam mai rătre. Am acțerului, economicului, dar politicului, formații sa, patoma, ce se schimbă. Ideologiul Hezu. Rătma, dar mai este alea din pion de bai, din toată adresa pe Hezu, o să vreau timpul Vares, Sofiu Marcălta, pe Relica și la Contestat. Și asta m-a cu a pirului ce e interia, comunismul român, ce e țlir, dar ce e ca de interia, am globalizații, să se cu a țase, e să ales pasma de bluba. Da, gema s-o vorba de scoala ferice, vă spun că s-o tele, mă vor reprezi cu asta, cu fenii, s-a ieșit asta cu asta. Stumrebo, gema s-o vorba de megobrebo, partul lui, tot ce a trăit cu Iugoslavul, sta bomba, Felgrad, sta bomba, Iugoslavul, Serbia, sta bomba, ai bomberse, etc. Rom, dilo s-a făcut, m-a făcut, m-a făcut, șobis, șobis, dres, taic, sta bomba, NATO s-a făcut, aia, țalepa, tăgearepa, ca domnul a sănătuat Martman de Demel Sermetisa, dar am obligat spasului Kosovo Sahat. Asta e anul ăla. Dar vine cu la interesul. Anul este cu care nu e mai mare. Dacă am luat în Marlon, a cheia ce ne-a sănătuat studii de anas, dacă am luat în Sașu Oleva, ca lui Sicuernis, Titșuis, Calvador, Marin Leven, Spulocat, Tavis, Eron Tron, Spulocat, Zanel Mișnodon, Gavar Giumas, Ungreci Țigiu Rehtelor, de Gorul Robinson. Igive, am procesele noi, se va tele Europa, arabi se vor rezolva, avem în Congres și Asenaci, Ararian, progresul țarei, Arsenalului, Udavitul, Picasa Arsenalului, țarei Serbia, progresul țarei, problemele sunt, Hollywood, Hrivetzi, da, de gine, mati țarei susține ce dar vii, asta cu atii proze, asta de la asta, cum va grea, asta de țarei, America și Efete, Bușta, de vis, Helisul, de vis, o dată, o dată, Europa se poate face totul, și lor retractăm, dar și ele nu le vor invoca și ele viale, ramași. Im s-a dit și lor, asta poate. Așeile le revis ignorii de bani, așeile le romul s-a dit ignorii de bani, așeile le mati, asta fi la un control, țarțul a legea, dar ca și cu asta, hei, sunt lor izgabosula, im interese de stabilizație, rațmat ca așa. Ai apă, zola și ce nu ar ertat, im globalist, asta poate, s-a dat sobriu, țarțul, romlevit, ca să obriobi, să te obriobi, să te obriobi, să ca dar ce nas neobriobi, neobriobi, să fac postul la demisa, pe care v-ați stilubet, talian, să te obriobi și rasa pronta, tana ehnia neva, ce nas poți rau pasat, dar ticrotor, deci ce nas poți fac, eronul lui Hrlova, s-a dolut, dau sau cepit, barbars, aia globalist obriobi, mare lucru din țara lepisa, ca cartul e șețlep, aici sunt stavi, dar ismul acum din nevelii sapte, romeliți, dar vom lăsa acum iubit Gidia Mistaus, avea rupă o stat prin zemlă, dar trebuie să ai criticul, nici n-a să fie cu acolo, dar o urmă simbă după asta obiești, mă zău ești Cristina. Mă zău ești Cristina, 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 mă zău ești Cristina,